ყველაზე ჰუმანური, ყველაზე პროგრესული და ძირეული რეფორმების მომხრე პოლიტიკური ძალა, რომელიც მას გამორჩეულს ხდის. Საარჩევნო ბიულეტენში მისი ნომერი 45-ა. ზურაბ გირჩიჯაფარიძე გირჩი მეტი თავისუფლება სათანამშრომლოდ იწვევს ნებისმიერ ამომრჩეველს. Დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში საქართველოში ეს არის ყველაზე ჰუმანური, ყველაზე პროგრესული და ყველაზე გადამჭრელი რეფორმების გამტარებელი პოლიტიკური ძალა. Ჩვენ პროგრამაში, რომელიც ნაკლებად არის ხალხისთვის ცნობილი და საზოგადოებისთვის, მაქვს სურვილი ესე უთხრა საზოგადოებას, რომ გაეცნოს აღნიშნული პოლიტიკური ძალის შეხედულებებს და პროგრამას გირჩის პლატფორმაზე, გირჩის საიტზე, სადაც დაწვრილებით არის გამოხატული, რომელ მიმართულებით რა რეფორმებს გულისხმობთ. Ჩვენ გულისხმობთ არჩევით სასამართლოს, თავარ ღირებულებებს ქვეყნისთვის სასამართლო წარმოადგენს, მის გარეშე განვითარებაზე ლაპარაკის ზეგმენტია, აქცენტებია სასამართლოზე, ჩვენ მიერ სერიოზული გაკეთებული და რეფორმები. Ადგილობრივი პრობლემას რაც შეეხება, ეს არის პრივატიზება, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწების, ტყეების და ყველა იმ ქონების, რომლებიც დღემდე სახელმწიფოში ჩება და მზრუნველი მთავრობა წყალებში თავს მოხვეული პრივატიზებით აკეთებს და არა ჩვეულებრივ მოქალაქეებზე ანაწილებს, როდესაც მეც და თქვენც თანაბარი უფლებები გაგვაჩნია და თანაბრად უნდა ვსარგებლობდეთ ამ ქვეყნიური სიკეთეები. Ასევე გვაქვს სერიოზული განათლების პროგრამა, ეკონომიკური პროგრამა, ნაკლები გადასახადები და მეტი თავისუფლება. Და საერთოდ დიდია გირჩი მეტი თავისუფლების წარმოადგენს, მეტი თავისუფლება ადამიანს და ნაკლები მზრუნველი თავრობა მის ცხოვრებაში. Ყველაზე ცუდი პრობლემა, რომელიც გირჩ, დღევანდელ გირჩ მეტი თავისუფლებას უდგას, ეს არის იდენტობის პრობლემა, რადგან გაიყო ეს პოლიტიკური ძალა ერთი წლის უკან და არის ორი ნომერი, არის ორი გირჩი. Ოღონდ გირჩი, რომელიც ძველი იყო, დარჩა 36 ნომრით და წარმოადგენს სხვა პოლიტიკურ აქტორებს. Და ჩვენი პოლიტიკური ძალა წარმოადგენს ზურაბ გირჩიჯაფარიძე, გირჩი მეტი თავისუფლება ნომერი 45. Პარტიული სიის პირველი ნომერი, რომელიც კენჭს ქალაქში, პირველ ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში იყრის, ამბობს, რომ 2 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობა დიდია. დავით ჩიხლაძის თქმით, მან ქვეყანას ვადამდელი არჩევნები უნდა მოუტანოს. Ეს არის არჩევნები, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მომავალი განვითარება ქვეყნისთვის. Და არა ლეგიტიმურ ხელისუფლებას, კიდევ ერთხელ დაუმტკიცოს, რომ ეს არ არის ლეგიტიმური დღევანდელი საქართველოს მოსახლეობის მიერ და იმ ზღვარის ქვემოთ აღების შემთხვევაში დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები. Ეს არის ძალა, ჩვენი ძალა მოკრა თქმა უნდა მხედველობაში, რომელიც პროგრესირებს წინსვლაზე, წარმატებაზე და ადამიანის ღირებულებებზე. Ადამიანის თავისუფლება მისთვის არის ძირეული ღირებულება და გამომდინარე აქედან მისი ღირებულება დასავლურ და ამერიკულ და ევროპულ ღირებულებებს ეფუძნება. ზურაბ გირჩიჯაფარიძე, გირჩი მეტი თავისუფლება, მხარს ესტაფონში ოპოზიციური სპექტრის მერობის კანდიდატს უჭერს.